გავაგრძელებთ ჩვენ გადაცემას. გადაცემის ამ ნაწილში ზვიად რატიანზე ვისაუბრებთ, ქართველი პოეტი, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს და მომხდარი სამართლებრივი დავის შემდგომ ქვეყნიდან წავიდა. მისი მტკიცებით პოლიციელმა ის 2017 წლის ეგრეთ წოდებული საპოლიციო რეიდის დროს გააჩერეს ქურთუკის ფერის გამო და ფიზიკური შეურაცხყოფაც მიაღწიეს. ამ დროის განმავლობაში რატიანა ვერ მოახერხა დაზარალებული სტატუსის მიღება, მიუხედავად იმისა, რომ პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორმა შინაგან საქმეთა სამინისტრო გავრცელებული კადრების გამო დააჯარიმა. გახარია მაინც აცხადებს, რომ არ ნანობს იმ მოვლენებს, რაც პოეტის ირგვლივ განვითარდა. EMC ევროპის ადამიანთა უფლებების სასამართლოს მიმართავს ზვიად რატიანის საქმეზე და იმედოვნებს, რომ ახალი სტანდარტი დაუსჯელობის სინდრომთან საბრძოლოდ სწორედ ამ საქმით დაწესდება. და ჩვენ პირდაპირ ეთერში EMC-დან გვირთდება ანა ნასრაშვილი, უფლებადამცველი და უფრო ცალად გვესაუბრება ამ საკითხის ირგვლივ და საქმის გარემოებებს უფრო დეტალურად წარმოვიდგენს. ანა, საღამო მშვიდობისა, მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით, მიესალმები მოყურება. დავიწყოთ საუბარი აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. უკვე გადაწყვეტილია ის, რომ ევროსასამართლოში გასაჩივდება აღნიშნული საქმე. რა პროცესი გაიარა, რა ინსტანციები გაიარა აღნიშნულმა საქმემ და რა პრობლემებს წააწყდით წარმოებისას? ჩვენ მიმართით უკვე ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს ზვიად რატიანის სისხლის სამართლის საქმეზე არასათანადო მოპყრობის ნაწილში და მთავარი ამ შემთხვევაში იყო არაეფექტიანი გამოძიების წარმოება სახელმწიფოს მხრიდან ზვიად რატიანის დაკავების შემდგომ მის დაზიანებებთან დაკავშირებით. დაახლოებით წელიწადი და 7 თვეა გასული გამოძიების დაწყებიდან არაერთი განცხადება, არაერთი შემოწმება ჰქონდა ჩვენ დაყანებული პროკურატურასთან. მიგოჩნია, რომ არაეფექტიანი იყო სახელმწიფო შიგნით გატარებული ღონისძიებები ზვიად რატიანის პოლიციის თანამშრომლობის მხრიდან არასათანადო მოპყრობის ფაქტზე და სწორედ ამ ნაწილში შეაფასებს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო, რამდენად სათანადო რეაგირება ჰქონდა სახელმწიფოს მის სისხლის სამართლის საქმეზე. ანა, დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ ვიცავთ ზვიად რატიანის უფლებებს, იმიტომ რომ ჩვენც მათ შორის არ მოგვეწონა ის, რაც ზვიად რატიანის ირგვლივ მოხდა. როგორია თავად პოეტის პოზიცია ამ საკითხზე, იმიტომ რომ როგორც ვიცით, მან საქართველო დატოვა და მისი ქვეყნიდან დატოვება არ უკავშირდებოდა იმას, რომ რაღაცა გერმანიაში უკეთეს ხელფასი ექნება, ხო? კონკრეტული სიტუაცია შეიქმნა მის ირგვლივ, რომაც აიზულა ზვიად რატიანი, რომ დაეტოვებია ქვეყანა. რას ამბობს ის ამ საქმეზე და როგორ იქნება მისი პოზიცია ევროსასამართლოს გადაწყვეტილების მიხედვით? ზვიად რატიანი ფაქტობრივად 2017 წლის 24 დეკემბრიდან თანამშრომლობდა გამოძიებასთან, მონაწილეობას იღებდა ყველა იმ საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებაში, რომელიც მისი მხრიდან იყო საჭირო. გამოძიების ფარგლებში გამოკითხული არის ორჯერ და ფაქტობრივად იყო ქონდა ძალიან დიდი ინტერესი იმის, რომ მის დაკავებაში და შემდგომ უკვე დროებით მოთავსების იზოლატორთან ავტომანქანაში მყოფი პოლიციის თანამშრომლების მიმართ სახელმწიფოს ქონდა და სათანადო რეაგირება, სათანადო შესაბამისი დოკუმენტაციით, სამედიცინო დოკუმენტაციით, სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნით დადასტურებულია, რომ მას დაკავების შემდგომ დროებითი მოთავსების იზოლატორში შეყვანამდე აღნიშნებოდა 11 დაზიანება სხეულზე, მათ შორის თავის არეში. და აი ამ ფაქტებზე მისი მოლოდინი იყო მთელი ამ ხნის განმავლობაში, რომ დაიწყებოდა კონკრეტული პოლიციის თანამშრომლობის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა, თუმცა ფაქტი არის ახაზე, რომ პროკურატურამ გააჭიანურა განოძიება, არ მიანიჭა მას დაზარალებული სტატუსი, განოძიება მიმდინარეობდა ასევე არაშესაბამისი კვალიფიკაციით, მხოლოდ პოლიციის ძალადობის, პოლიციის მიერ უფლებამოსილების გადამეტების და არა არასათანადო მოპყრობის კვალიფიკაციით და ეს ყველაფერი მიუთითებდა იმაზე, რომ სახელმწიფოს არ ჰქონდა ინტერესი იმის, რომ ეს პოლიციის თანამშრომლები რეალურად დასჯილი ყოფილიყვნენ და შესაბამისად ზვიად რატიანის ინტერესიც და მოლოდინიც არის, რომ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო შეაფასებს სახელმწიფოს მხრიდან რამდენად შესაბამისი ღონისძიებები გატარდა მისი არასათანადო მოპყრობის საქმეზე. ხან ასევე საკითხი იყო იმის შესახებ, რომ ერთ პოლიციელს, კონკრეტულ პოლიციელს შეუჩერდა უფლებამოსილება, როგორც ამბობდნენ, საბოლოოდ იმ ეტაპამდე სამ საბოლოოდ არ დასრულდებოდა გამოძიება. ამ საკითხის მიმართ რა ხდება, თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ, რომ გვითხრათ?
Kibetan, ჩვენ 2017 წლის 24 დეკემბერს მოვისმინეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური განცხადება იმის თაობაზე, რომ ერთი პოლიციელი, რომელიც ზვიად რატიანთან შეხვედრაში იყო, ამ ერთი პოლიციელის მიმართ მოხდა უფლებამოსილების შეჩერება განმოძიების დასრულებამდე, მნიშვნელოვანია ითქვას, რომ განმოძიების ფარგლებში ეს ინფორმაცია გამოთხოვილი საზოგადოებრივ ყოფილად, კონკრეტულად რომელი პოლიციელის მიმართ რა ღონისძიება გატარდა და ის საფუძველზე ჩვენ შესაბამისად არ ვიცით კონკრეტულად ვინ იყო ეს პოლიციელი მონაწილეობა უშუალოდ დაკავებაში თუ შემდგომ უკეთებით მოთხოვნების იზოლატორში გადაყვანის დროს შესაბამისად აი ამ ნაწილშიც კი დღემდე ბუნდოვანია რა ნაბიჯები გადადგა შინაგან საქმეთა სამინისტრომ. ჩვენ მოვისმინეთ ასევე გახარიას განცხადება რომ ის არ ნანობს იმ მოვლენებს, რაც პოლიტიკის ირგვლივ განვითარდა. ამავდროულად ჩვენ ნახეთ, რომ პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორმა შინაგან საქმეთა სამინისტრო დააჯარიმა 2000 ლარით. ეთიკის ჟურნალისტური ეთიკის ქარტიამ ცნო, რომ პირველმა არხმა დაარღვია ასევე ზვიად რატიანის უფლებები, როგორც ამბის სიზუსტესთან დაკავშირებით, ასევე პერსონალური მონაცემები გასცა პირველმა არხმა, თუმცა ამის მერე ნახეთ რაღაცა კონტრპროცესი, როდესაც პირველი არხის ბორდმა იგივე დარღვევა, არ ცნო დარღვევა, ანუ ჩვენ დავინახეთ, რომ ზვიად რატიანის საქმეზე კოორდინირებულად მოქმედებდნენ შინაგან საქმეთა სამინისტრო და მედია სამწუხაროდ. რა პოზიცია გაქვთ ამასთან დაკავშირებით და მოხდება თუ არა ესეც თქვენი დავის არეალში ეს საკითხიც? მოგესალმებით. ზვიად რატიანის საქმე შეიძლება რომ დავყოთ ორ ნაწილად. პირველი ეს არის მის მიმართ განხორციელებული არასათანადო მოპყრობა პოლიციის ეფექტური კონტროლის ქვეშ ყოფნის დროს და ამ ნაწილში სახელმწიფოს შესაბამისი რეაგირება, რამდენად ეფექტიანად წარიმართა გამოძიება და რამდენად ქონდა სახელმწიფოს ინტერესი იმის, რომ გამოევლინა, შეესწავლა ის ფაქტები, რაც ზვიად რატიანის დაზიანებებს უკავშირდებოდა და შემდგომ უკვე გამოევლინა და შესაბამისი პოლიციელების დანაშაულებრივი ქმედებები და დაიკისრებინა მათთვის შესაბამისი პასუხისმგებლობა და მეორე პროცესი ეს იყო უკვე თქვენ როგორც აღნიშნეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან ზვიად რატიანის დისკრედიტაციისკენ მიმართული ნაბიჯები და ეს პირველად 2017 წლის 29 დეკემბერს გამოჩნდა, როდესაც სასამართლო პროცესზე ვიდეო ჩანაწერების გამოკვლევის შემდგომ ძალიან მოკლე ვადაში დაახლოებით 5 წუთში შინაგან საქმეთა სამინისტრომ ეს ვიდეო ჩანაწერები გადასცა უკვე საზოგადოებრივმა უწყებელს და საზოგადოებრივმა მაუწყებელმა გამოაქვეყნა საჯაროდ ეს ვიდეო ჩანაწერები, რასაც მოყვა უკვე ზვიად რატიანის სერიოზული ასე ვთქვათ, ფსიქიკური ზეწოლა საზოგადოების და ასევე მას აღარ ჰქონდა უსაფრთხოების განცდა. ამ ნაწილში EMC-მ მიმართა პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორს, რომელმაც შინაგან საქმეთა სამინისტრო ერთგვარად დააჯარიმა. ეს საქმე დღემდე განიხილება ახლა უკვე სააპელაციო სასამართლოში. ამ ნაწილში, როდესაც ეროვნული მექანიზმების ამოწურვა მოხდება, ჩვენ ასევე გეგმავთ, რომ მიმართოთ იმის მიხედვით, თუ როგორ დასრულდება ეს დავა ადამიანის უფლებათა სამართლოს უკვე ზვიად რატიანის პირადი ცხოვრების ხელშეკავლობის უფლების დარღვევის დავალებაში. ანა, შეჯამების სახით ბოლო კითხვასაც დაგისვამთ. საინტერესო, როგორია თქვენი მოლოდინები ევროსასამართლოს მიმართ და რა შედეგი შეიძლება დადგეს? როგორია თქვენი პროგნოზები? ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს აქვს ძალიან ცალსახაა პრაქტიკა, როდესაც საუბარია დაკავებული სახელმწიფოს ეფექტური კონტროლის ქვეშ მყოფი პირების დაზიანებების თაობაზე. ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო ითხოვს სახელმწიფოსგან სათანადო გამოძიების წარმოებას და სათანადო დამაჯერებელი ახსნაგანმარტებების არსებობის სახელმწიფოს მხრიდან თუ რა გარემოებებში მიადგა დაკავებულ პირს დაზიანებები. მიგვიჩნია, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში სახელმწიფოს ეს ახსნაგანმარტება დაზარალებული მხარის წინაშე არ გაუკეთებია და შესაბამისად გვაქვს მოლოდინი, რომ დაადგეს დარღვევას არასათანადო მოპყრობას დაკავშირებით. დიდი მადლობა ანა, ზვიად რატიანის ინტერესების დამცველი იყო ახლა ჩვენი Skype სტუმარი, EMC-ის წარმომადგენელი, რომელთანაც საუბრობდით ზვიად რატიანის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებზე.